ბიძაშვილი დააკავეს ეხლა ხან ხალხო. ავტომატებით სახლში შემომივარდნენ ჩემი ძაღლის, აი ძაღლი შეხედეთ. აი შეხედეთ ძაღლი, კანე კორსო აგერ მიწევს, აგერ კატები მყავს სახლში. მცირეწლოვან ბავშვებს ავტომატი დაადეს თავზე, გესმით ხალხო, ავტომატი დაადეს მცირეწლოვან ბავშვებს. სახლში შემოვარდნენ არ აკმარეს და ძაღლებს მოგიკლავთო, ბავშვებს ავტომატი დაადეს თავზე და კნუტებსაც დაგიხოცავთო. ეს ხალხი არ არიანთო, ეს ხალხი არ არიან. 4 წლის ბავშვი შეშინებული იყო, ავტომატი დაადეს თავზე, მე არაო ბავშვი იძახა. ამნაირი ქვეყანა გინდათ? ამნაირი ქვეყანა. ერთი ადამიანის დასაკავებლად ტერორისტია? იცოდნენ სახლში რომ ბავშვები იყო, იცოდნენ სახლში რომ აქ ბავშვები იყვნენ და ამხელა რეიდი და სპეცოპერაცია ჩაატარა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. ისე რომ არ გაითვალისწინა ბავშვები, წამოაღვიძა ბავშვები, პატარა ბავშვები და ავტომატები დაადო თავზე ბავშვებს. წარმოიდგინეთ რა ქვეყანაში ვცხოვრობ, წარმოიდგინეთ.